გამარჯობა მეგობრებო, მოდით შევირჩიოთ აუთფიტები, სადმე ლამაზად გასასვლელად, გოგოშკურად, კაბა და მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი, სავარაუდოდ მე მგონი ყველა ერთნაირია. წავიდა. შავი კაბა, ჩემებურად და ჩემი აზრით, უფრო სწორედ, ჩემთვის პირადად ძალიან ჩახსნილი ზედა ნაწილი აქვს, ამიტომ არა. არ იქნებოდა ცუდი, მაგრამ მე მგონი ცოტა ოდნავ ზედმეტად მოკლეა მეოთხეზე. მე მგონი ყველა ძალიან მოკლე ვარიანტებია, თუმცა ფერი ძალიან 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 მომწონს, მაგრამ ქვედა ბოლო ნამდვილად ძალიან მოკლეა. No. ეს კარგი სილუეტის კაბა არის ძალიან. მე მგონი ნამდვილად ძალიან მოკლეც არ უნდა იყოს, ამიტომ მესამეზე იყოს. ფერიც კაპუჩინოს ფერი აქვს მესამე, კაია ძალიან. არა, ნამეტანი ძალიან მოკლეა მეცხრეზე. No. აი ზოგჯერ მრჩება ისეთი შეგრძნება, თითქოს ზედაა და ქვედა დავიწყდათ. ანუ ეს ფაქტიურად უფრო ტოპია ვიდრე კაბა. აი რა არის ეს? ანუ რა ასაკის გოგომ უნდა ჩაიცვას აი ესეთი კაბა, ნამდვილად აღარ ვიცი. ალბათ არა. ფერი კარგია, მაგრამ no, რაღაცა ფარგლებში ხო უნდა ჯდებოდეს კაბაა ხო ის? აი ესეც კაბაა თუ ზედაა? კაცი ვერ გაიგებს. და მეშვიდე და პირველი და მეორე გადამრჩა. კარგით რა ხალხნო რა არის ეს ნამდვილად იუბკებია, კაბებია, ტოპებია თუ რა არის? აი კაბა. აი მესმის მე Lady in Red. პირველზე კი დავაყენე და ესეც არ მომწონს სიმართლე რომ გითხრათ. აბა თქვენ რომელი უფრო მოგეწონათ დამიწერეთ კომენტარებში. ბევრი ლაიქები და 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება დროებით.